მოგესალმებით, პატრიცია მოგმაყურებლებო. დღეს ჩვენ გვყავს უჩვეულო სტუმარი. ეს არის ძალიან ცნობილი ამერიკელი მომღერალი, რომელიც საქართველოში საკმაოდ კარგად არის ცნობილი. თვითონ ქალბატონი გახლავთ საქართველოს ფანი, შემიძლია ვთქვა, დიდი მოყვარული. მას ოჯახური ტრადიციაც აკავშირებს საქართველოსთან. მისი მშობლები ცხოვრობენ ბათუმში, უკვე კარგახანია. მას მეუღლეც ქართველი ჰყავს და შვილიც. ასე რომ მისი ჩამოსვლა არ არის შემთხვევითი, მაგრამ დღეს ის ჩამოსული არის ძალიან ესეთი სპეციფიური მისიით, რომელიც დაკავშირებული არის დღევანდელ მსოფლიო სიტუაციასთან, ანუ იმ ომთან, რომელიც მიმდინარეობს და იმ ბავშვებთან, რომლებიც დარჩნენ უსახლკაროდ ან მშობლების გარეშე და მისი მისია არის დაეხმაროს მათ. ამისათვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ ივანეს. და მე მგონი დიდი წარმოდგენა არ ჭირდება ჩვენ მაყურებელთან, მით უმეტეს რომ ბევრი უკრაინელი არის უკვე საქართველოში და ჩვენ ამერთან დიდი მეგობრობა გვაკავშირებს. მე მინდა ვთხოვო ქალბატონ მელანის, მოგვიყვეს თავისი მისიის შესახებ, თავისი გეგმების შესახებ საქართველოში, რა კონცერტს აპირებს, რას აპირებს, რას მოხმარდება ეს თანხები, როგორ ფიქრობს. რამდენადაც მე ვიცი, მისთვის ქველმოქმედება არ არის სიახლე. ის ბავშვობიდან 12 წლიდან დაწყებული ეწეოდა აი ამ საქველმოქმედო კონცერტებში, საქმიანობას. კერძოდ მონაწილეობდა საქველმოქმედო კონცერტებში და 13 წლის ასაკში მისი ინიციატივით, უკვე 13 წლის ბავშვის ინიციატივით წარმოიდგინეთ, შედგა საქველმოქმედო კონცერტი გომონჯი ბავშვების დასახმარებლად, რასაც საოცრად დიდი რეზონანსი მოყვა. დამეთანხმებით, რომ რომაჯი ბავშვების აცეკვება და ამღერება არც ისეთი მარტივი საქმეა და ამ ქალბატონმა ეს მაშინ მოახერხა. ისუსაც ძალიან დიდი მადლობელი იყო ყველა. მას მერე მას ასე ეტყობა სისხლში გადაუვიდა და გენეტიკური აქვს შეიძლება, იმიტომ რომ ბაბუა ყავდა მას მღვდელი, სამღვდელოების წარმომადგენელი, ცნობილი ძალიან უკრაინაში. და როგორც აშანს, აი ეს ბავშვობიდან აღზრდა ეს გენეტიკური კოდი გადმოსული არის აი ამ შვენიერ ლამაზ ქალბატონში. მე აღარ შეგაწყენთავს, მივცემ მას სიტყვას და ძალიან მომხიბლავ ქალბატონ თარჯიმანსაც, ვთხოვ რომ წამოგვიგინოს თავისი თავი და გადავცემ მათ სიტყვას. Доброго, так, я зрозуміла. Дуже дякую вам за те, що сьогодні я разом з вами. დიდი მადლობა, ძალიან მოხარული ვარ, რომ იმყოფები დღეს თქვენთან ერთად. За те, що в мене є можливість подякувати всій Грузії за таку велику підтримку. Тому що ще рік тому діти в Україні жили звичайним життям. А сьогодні ці маленькі серця українських дітей, я навіть не знаю, як вони витримують це і за що їм це. Та მოხარული ვარ, რომ შემიძლია გადაუხადო საქართველოს მადლობა იმ ხარდაჭერისთვის, რომელსაც ის უკრაინას უწევს. ერთი წლის წინ უკრაინელი ბავშვები ცხოვრობდნენ ჩვეულებრივი ცხოვრებით. ეხლა კი, რაც ეს სრულმასშტაბიანი ომი დაიწყო, აბსოლუტურად შეიცვალა ეს ყველაფერი და არ ვიცი, როგორ უძლებენ ისინი იმას, რაც ეხლა ხდება. Я дуже дякую Грузії і вам за те, що так як Грузія і грузинський народ не підтримує абсолютно ні одна країна в світі настільки, наскільки підтримує грузинський народ. Я знаю, що через це Грузія вже проходила, і тому ви розумієте нашу велику трагедію. І я сподіваюся, що разом ми зможемо допомогти дітям основним, що зараз вони потребують, і це просто їжа. Мадлоба საქართველოს უზარმაზარი ხარდაჭერისთვის და შემეძლო ვთქვა, რომ არც ერთი ქვეყანა ისე არ ეხმარება დღეს უკრაინას, სოფლიოში არც ერთი ქვეყანა, როგორც ამას აკეთებს საქართველო. Და ვიცი, რომ საქართველომ გაიარა ეს ყველაფერი და ეს კიდევ უფრო ხელს უწყობს, რომ საქართველოს ესმოდეს უკრაინის, ესმოდეს იმის, რაც ახლა ხდება. Да, მნიშვნელოვანია ის, რომ ბავშვებისთვის შეძლოთ ახლა ჩვენ იმ დახმარების შეკრობა, რომელიც მათ ასე სჭირდებათ. მე შემიძლია დავამატო აქ, რომ საქართველო პირველ ადგილზე არის, აი პროპორციულად რო ავიღოთ იმ დახმარებით, ფინანსური, სოციალური დახმარებით, რასაც უწევს მთელი მსოფლიო.
Грузія на першому місці, якщо брати пропорційно, так, якщо брати взагалом, які країни надають допомогу, то Грузія на першому місці щодо надання соціальної і фінансової підтримки Україні. Та картолі бавшобі, та картолі школебі, мосавлебі, картолі мшоблебі, განსაკუთრებული ყურადღება და სითფოთი ექცევიან ამ უკრაინულ ბავშვებს. И грузинские дети, грузинские батьки, вчителі всі особливою повагою і увагою ставляться до українських дітей, які перебувають тут. Дуже велике дякую, Дзаліан Дідімадлоба. І хочу сказати, що ця проблема сьогодні, яка є в Україні, вона стосується кожної людини в світі. Тому що Україна і українські діти, які і є майбутнім української нації, саме вони показують цю мужність і показують цю силу, незламність, яка вони всі борються за свободу, вони всі борються за своє майбутнє. І я вважаю, що сьогодні бути українцем, це відчуття бути українцем, гордості за свою державу, за свою націю, воно стосується кожного. Це великий приклад, як Грузія колись була прикладом для нас і є. Так сьогодні Україна є цим великим прикладом для людей всього світу. Рекорд Сакартвело і Котавіс Дрозе Оластуїс Магаліті, Брзоліс Магаліті, Тавдадебіс Магаліті, а себе Дрес Українаріс Оластуїс Магаліті. Із проблема თელი მსოფლიოსთვის ის პრობლემა, რაც ახლა უკრაინაში არის, რაც ხდება ომი, არის ყველა ადამიანის, მსოფლიოში ყველა ადამიანის პრობლემა, არა მხოლოდ უკრაინელების. და უკრაინელი ბავშვები, რომლებიც არიან უკრაინის მომავალი, რა თქმა უნდა, და უკრაინელი ხალხი, ყოველი უკრაინელი დღეს აჩვენებს იმ გაუტეხელ სულს, სულისკვეთებას და ძალიან დიდ სიმამაცეს. Да, ჩვენებენ ისინი როგორ იბრძვიან თავის უფლებისთვის, როგორ იბრძვიან თავისი მომავლისთვის. Და იყო უკრაინელი, ეს არის ძალიან დიდი სიამაყის შეგრძნება. Და გავიგე როგორც საქართველოს იყო მაგალითი ბრძოლის მაგალითი, ისე არის დღეს უკრაინა ყველასთვის მაგალითი. Მე მინდა თქვა, რომ სანამ პოლიტიკოსები ერთმანეთში არ ყვევენ ურთიერთობას და მთელი მსოფლიო არის ჩართული ამ კონფლიქტში, მანამდე ჩვენ უბრალო ადამიანებს შეგვიძლია ურთიერთ მხარდაჭერით აწარმოოთ ის, რასაც ქვია სახალხო დიპლომატია. აი ეს დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც არის ამ სახალხო დიპლომატიის მაგალითი. როცა ჩვენ ყველა ჩვენთაგანმა უნდა ვაკეთოთ რაღაცა, უნდა გაუგოთ ერთმანეთს, დაუჭიროთ ერთმანეთს მხარი, ხომ? აი ეს ემპათია გამოვხატოთ იმ ტოლვილების მიმართ, იმ ბავშვების მიმართ, იმ ჯარისკაცების მიმართ, ყველას მიმართ საერთოდ. იმიტომ რომ ამ პლანეტაზე მარტონი ვერ დავრჩებით, ვერც ერთიერი ვერ იქნება მარტო, ხო? ყველა რში არის კარგი, არის ცუდი, არის აგრესია და ასე შემდეგ. ჩვენ ამაში არ ვერევი, ჩვენი გადაცემა არ არის პოლიტიკური, ჩვენ არ ვართ პოლიტიკოსები, მაგრამ ჩვენ ყველამ შეგვიძლია შევიტანოთ ჩვენი პატარა წვლილი აი ამ კონფლიქტების დარეგულირებაში და იმაში, რომ ყველანი გამოვიდეთ ადამიანებად დავრჩეთ, რომ არ გავბოროტდეთ, რომ აი ეს ბავშვები, რომლებიც არიან წამოსულები, არ გახდნენ ბოროტები და უარესები ამ უსახლკარობისგან და ამ პრობლემებისგან. აი ეს არის ჩვენი მხარდაჭერა, ჩვენი შესაძლებლობა, რაც შეგვიძლია და აი ამას ეძღვნება დღევანდელი გადაცემა. და მე მინდა, რომ კონკრეტულად გვითხრას აი ამ კონცერტზე, სად ტარდება, როდის ტარდება და რა გეგმები აქვს. Поки власне політики розбираються, так, щодо певних там політичних питань, щодо стосунків дипломатичних, то дуже активно працює, має працювати народна дипломатія, і вона працює, і ця зустріч є власне підтвердженням того, що вона проявляється, так, оця народна дипломатія. І важливо проявити емпатію, важливо підтримати тих дітей, тих біженців, вимушено переселених осіб, котрі перебувають зараз в Грузії. Допомогти їм і максимально, щоб полегшити їм, щоб оці всі складнощі життя не залишили на них такий складний відбиток життєвий. А тепер, от, власне, підтримка, яка надається в Грузії, так, українцям, власне, служить, от, є частина народної дипломатії, і концерт, який відбудеться, також, так, присвячується, власне, от, цим питанням. Розкажіть, де відбудеться цей концерт, і яка мета, і всі деталі розкажіть. Перш за все, я хочу сказати, що дійсно це і є народна дипломатія. Я дуже вдячна за такі
влучне опис цього нашого завдання, нашої місії. Ես մարդված արի սախավո դիպլոմատիա, դա ձալիա դիդի մատլոբայնուստիս, ում այս ես որատ գալուսույթ խազի, չյնս միսիաս. І оскільки було дуже багато концертів благодійних у всьому світі, я вирішила, що я стану засновником свого благодійного фонду у Грузії, щоб всі кошти, які ми зберемо, а це дуже важливо, щоб все було прозоро, щоб все було публічно, і люди могли побачити результат, куди ці кошти саме йдуть, для чого ми збираємо. Всі кошти від квитків будуть передані у Івано-Франківську область, в табір «Золота генерація», де зараз знаходиться понад 400 дітей, які не просять в нас чогось дуже великого. Вони просять в нас просто допомогти їм з їжею і допомогти їм просто з їжею. І кожен квиток і кожен ларі, який буде зібраний у нас тут на концерті, може допомогти тій дитині отримати необхідну їжу і відчувати, що у них є десь у Грузії підтримка, яка їм зараз необхідна. І якщо ми можемо це зробити, а я співачка, і я ніколи не була, не асоціювала себе з політикою, тому що це не моя справа. Я вважаю, що наша місія людей мистецтва, якщо ми можемо щось зробити, якщо ми можемо зробити цей концерт, зробити його тут, у Грузії, і кожна людина, яка чимось допоможе, вона допоможе дитині. І це, мені здається, це дуже необхідна справа зараз. І я долучаюся до всіх добрих людей, які сьогодні намагаються організувати, зробити концерти, зробити якусь благодійність на допомогу Україні. Я долучаюся до всіх. І я дуже вдячна за те, що грузини теж долучаються до цих добрих справ. Так, я спробую так перекласти коротко, так. Ყველა ის თანხა, მთელი ის თანხა, რომლის შეგროვებასაც ჩვენ შევძლებთ, გადაეცემა ბავშვებს, რომლებიც გადაეცემათ ბავშვებს, რომელიც უკრაინაში ივანო-ფრანკოვსკის ოლქში არიან, ზოლოტა გენერაცია. Ეს არის ოქროს გენერაცია, ესე ქვია, ესეთი ბანაკი არის და იქ იმყოფება 400-ზე მეტი ბავშვი. Мат ესაჭიროებათ ეს თანხა იმისთვის, რომ ყველაზე საჭირო, ყველაზე მნიშვნელოვანი რამ მიიღონ, ეს არის საკვები. საკვებისთვის ჭირდებათ, ეს საკვებისთვის ვაპროვებთ ამ თანხას. Და მინდა აღნიშნო ის, რომ ფონდი, მე გადავწყვიტე და მე არსებინე ფონდი, საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც United Hearts, ანუ გაერთიანებული გულები. Და ყველაფერი იქნება გამჭვირვალე, ყველა თანხა, ყველა თეთრი, ყოველი ლარი, რომელიც ჩაირიცხება, იქნება გამჭვირვალე ის თუ სად როგორ იქნება გამოყენებული ეს თანხა. Და ჩვენ უკვე აღნიშნეთ, რისთვის გროვდება ეს თანხა. Ყოველი ადამიანი, რომელიც შეიძენს ბილეთს ამ კონცერტზე დასასრულ ბილეთს, სწორედ ამ საქველმოქმედო ინიციატივაში იქნება ჩართული, ყოველი შემოსული ლარი მოხმარდება ამ ბავშვებისთვის საკვების შეძენას. Და ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამ ბავშვებმა იგრძნონ, რომ საქართველოში მათ აქვთ ეს მხარდაჭერა, რომ საქართველოში ადამიანები ზრუნავენ მათზე. ეს დახმარება მათთვის იქნება აი ამის მთქმელი და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე არ ვეხები, მე არ ვარ ჩართულ პოლიტიკაში, მე ვარ მომღერალი, ეს ივანეს სიტყვებს რა თქმა უნდა თარგმნი, მე ვარ მომღერალი და მე ვთვლი, რომ ყოველმა ხელოვნების ყველა წარმომადგენელმა დღეს ასევე უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ აი ეს ინიციატივები მომრავლდეს და განხორციელდეს და სწორედ მე როგორც ხელოვნების წარმომადგენელი, როგორც მომღერალი ამას ვაკეთებ იმიტომ, რომ მაქსიმალურად შევძლოთ ამ ადამიანების ბავშვების დახმარება.
Та садикнеба да родись ес концерти, рогуйт храс. Сачатарда, ва. Концерт, розкажіть всі деталі, організаційні. 26 березня у Republic Event Hall'і о 20.00 відбудеться наш концерт, в якому приймуть участь легендарний національний балет Сухішвілі, перша переможця України на Євробаченні Руслана, гурт Сахе, Теодарчія, Давід Аладашвілі, ну і я, Іван Немолай. Оцда екс март, скай мартеба із концерти Republic Event Hall'ші, оцсадзе, та ძალიან ცნობილი მონაწილეები იქნებიან მიღებენ მონაწილეობას ამ კონცერტში. ეს არის, რა თქმა უნდა, ლეგენდარული ანსამბლი სუხიშვილი, რუსლანა, უკრაინელი მომღერალი, რომელიც გახდა ევროვიზიის პირველი გამარჯვებული უკრაინიდან, ადრე ჯერ კიდევ ჯგუფის სახე, თეატარჩია, დავით ალადაშვილი, ივან ამელაი. ანუ ძალიან ესეთი ვარსკვლავური შემადგენლობა არის მონაწილეების. Კარგი, ძალიან დიდი მადლობა აი ამ აქციისთვის, რომ აი ესეთი თქვენი ინიციატივით შედგა ესეთი კარგი გუნდი, რომელიც ესეთ კარგ საქმეს გააკეთებს. გისურვებთ წარმატებას და უსურვებთ იმ ბავშვებს, რომელსაც მიუვათ ეს დახმარება, რომ იყვნენ ბედნიერები, მალე დამთავრდეს მათი პრობლემები, დაუბრუნდნენ სახლებს, თავიანთ მშობლებს და რომ აღარ იყოს ომი საერთოდ პლანეტაზე. Და მე ვფიქრობ, ჩვენნაირი ადამიანებისთვისაც ომი არ გვინდა და გვინდა მშვიდობა. ეს არის ნომერ პირველი ამოცანა დღეს. Და დიდი მადლობა, რომ ჩამოხვედით, დიდი მადლობა, რომ დაგვიფასეთ ქართველებს იზრუნვა, რასაც ჩვენ გამოვხატავთ უკრაინელ ხალხის მიმართ და განსაკუთრებით ბავშვების მიმართ, იმიტომ რომ არიან ზოგიერთი თქვენი პოლიტიკოსები და საზოგადო მოღვაწეები, ვინც სულ რაღაც პრეტენზიებს გვიყენებენ, რასაც ჩვენ არ ვიმსახურებთ ნამდვილად. Მადლობა. Я зрозуміла все. Дуже дякую вам за вашу підтримку, за ваші добрі серця, за те, що ви погодилися нам допомагати, за те, що ми всі взялися за цю справу. Нам нелегко дається ця організація, але я вірю в те, що всі разом ми можемо допомогти українським дітям, які сьогодні справді в цьому дуже-дуже їм потрібна ця допомога. Дякую вам. Діді матлоба, хайдача, дістюс, діді матлоба, ім кетілі ганцобіцюс та кетілі гулебіцюс, ясе ситуаст кетротарно, ромасад, ромасад, чон хайдак та окуцнобт, адуіліарарис, амхонус цієвіс, організеба, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ და მჯერა, რომ ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ უკრაინელი ბავშვებისთვის იმ დახმარების შეგროვებას, რომელიც მათ ასე სჭირდებათ. დიდი მადლობა შენს, თამრიკო. თამრიკო, რა გვარი ხარ? თამთა გუგუშვილი. თამთა გუგუშვილი. დიდი მადლობა თამთას ესეთი კარგი თარგმნისათვის და კიდევ ერთხელ წარმატებები.